მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კაჭურიამს და დაგიბრუნდით, ვაგრძელებთ ჯეტია 5-ში 1 მილიარდის შეგროვებას და ვართ ეხლა ჩვენ რაღაც დებილობა ბენზინგასამართსადუმურზე და დღეს დაგვირეკეს ყვითლებმა და ყვითლებს უნდა მივუყვანოთ მანქანები რა და რა გიქნიათ წინა ვიდეოზე ჩემი რამდენი ლაიქი მოგიგროვებიათ რა. ეხლა ხელოსნებმა დამერეკეს, უკვე გავაკეთეთო რა და მოდი მომდევნო ვიდეოში ვნახოთ ეგ და ეხლა წავიდეთ და ჩვენ გამოვიყვანოთ მანქანა, ყვითლებმა იციან უკვე რომ უნდა წავიყვანოთ და მე მგონი ერთი სუპერქარი თუ ორი სუპერქარი უნდათ და ორი ჩვეულებრივი მანქანა რა. 600 ნახვა ქონდა წინა ვიდეოს რა, მე მგონი მეხუთე თუ არა, ხო მეხუთე დღეს ქონდა 600 ნახვა, როგორც ვნახე რა და საღოლთ რა რა. და თუ მოგწონთ მეგობრებო ეს ეპიზოდები აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ გავაგრძელოთ ესეთი მაგარი ეპიზოდების გადაღება რა, რომ გავახილოთ კიდე რა. ნაკლებ 4 მილიონს ამ მანქანების დატონინგებაში ვხარჯავ. 15 მილიონი ცოტა ფულიც არ არის და სხვა რაღაცეების ყიდვაც მინდა რა აქ ლოს-ანჯელესში რა და ეგ არის მოვედით ამ სახელოსნოსთანაც, ისე მაგრად არის ეს მანქანაც. მოდი ეს დავატუნინგო და დაგიბრუნდებით. ეს მანქანაც დავატუნინგეთ და ეხლა წავა მალე მივიყვანოთ ჩვენ ვახ! აუ, დავარტყე. კაი, არა უშავს, რა შეამჩნევენ ეხლა. ელამები არიან ეგ მწვანეები და წავიდეთ ეხლა ჩვენს გარაჟში რომ დავაყენოთ ეს ჩვენი მაგარი ლამბორჯინი ხო? გავს. გავს რა, თითქმის ლამბორჯინი, ლამბორჯინი დავუძახე. გიჟივით მეყვა პოლიცია ჩემი გა. აჰა, ესეც მოვიყვანეთ და ეხლა ეს მანქანა წავიყვანოთ. აუ, ეს ეს მანქანები სულ დატუნინგებული ჩამოდის რა. ეს ჩამოვიდა ისევ დატუნინგებული, ეს წინა ვიდეოშიც ქონდა ეს მანქანა. თან ძალიან სწრაფია ეს მანქანაც და რავი რა. ნელ-ნელა აქაც ბევრ ფულს ვშოულობთ და ვინც არ იცით მეგობრებო, დაგვასპონსორა Skin Club-მა და ამ ვიდეოს წარმოდგენია Skin Club-ი. Y3 Skin Club-ში. Skin Club-ი არის საიტი, სადაც შეგვიძლია ჩვენ სკინები გავყიდოთ და ასევე მოვიგოთ კიდევაც. სკინები შეიძლება იყოს ძალიან დაბალფასიანიც და ასევე ძალიან მაღალფასიანი. მაგალითად შეიძლება იყოს დაბალფასიანი 1 დოლარიანი, 2 დოლარი და ასევე 3 დოლარიანიც და შეიძლება იყოს მაღალფასიანი 500 დოლარიანი, 1000 დოლარიანი და უფრო მეტიც რა. Skin Club-ზე ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ უფასო სკინები, უფასო სკინების მიღება კი შეგვიძლია ჩვენ დარეგისტრირებით, თავიდანვე გავდივართ ავტორიზაციას Steam-ით და შემდეგ როცა რეგისტრირდებით ავტორიზაციით Steam-ით, გვაძლევს Skin Club-ი უფასო ყუთებს, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ის ყუთები და დავაგდოთ ძალიან მაღალფასიანი სკინები და ასევე ძალიან დაბალფასიანი სკინები. და შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ბათლები და შევაჯიბროთ ერთმანეთს მაგარ სკინების დაგდებაში. და გადადით, აღწერაშია ლინკი Skin Club-ის და გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი და გექნებათ ძალიან დიდი ფასდაკლებები, გაიარეთ ავტორიზაცია Steam-ით და მოგცემთ Skin Club-ი უფასო ყუთები, საიდანაც შეგიძლიათ დააგდოთ როგორც მაღალფასიანი, ასევე დაბალფასიანი სკინებიც რა და რა მალე მოვედით ისე ჩვენ. დატუნინგდა მეგობრებო ეს მანქანაც და ყვითელი ფერი ისე მოუხდა. ყველა მანქანას მოუხდება წესით ეს ყვითელი ფერი, იმიტომ ყვითელი რაღაცნაირი ფერია რა, აი ყველას უხდება თითქმის რა და მართლა მაგრად გაგვსწორდებათ ეხლა ყვითლებსაც რომ მივუყვანთ რა. წავა ეხლა ისეთ გადავიდეთ და აი აქ შევიდეთ რა. ეგ არის ეს მანქანაც გავიყვანეთ და წავა ეხლა მალე დავაწვით გაზისკენ, ელეს გაზთუნისკენ და უცებ ჩავატუნინგოთ ეს მეხუთე დღედანაც მომემატა რა 5-4 ცალი რა, მაგრამ კაია, ოხ! შენი ო მოკვდა. მოკვდა მაგარი დავარტყე და ყვითლად რო გადაღებული რაღაცა. რა სჭირს ამას თორემ? არ გამოთ ხო გამბერტყია არაფერი. კაი, ამასაც დავატუნინგებთ და დავიბრუნდებით. ეს მანქანას დავატუნინგეთ და რა მაგარი გამოვიდა პროსტაჩ. ვაფშე ის წინაც რო დავუყენი რა კაპოტზე რაღაცა, ეგ ვაფშე მაგრა მოხვდა და უკან ნახე რა ბორბლები დავუყენი და რაღაცა. ო ამას მოიცა. მოიცა მაგდე გავაკეთო. ოპა, ოპა. ვაფშე მაგარი ჩქარი რო იყოს, რომ აღარც ჩამოუშვებ და წესით. აუ, ყვითელი ფერი იმენა ძალიან გაალამაზა ყველა მანქანა, ნახეთ იმენ. მაგარი, აი ეს ერთი ეს ხო გვინდა და ეგ არის. დიდად ბანდები გავახარეთ, კაროჩე, რა მანქანები მივიყვანეთ. რა პროსტა მაგარი ფული კი ვიშოვეთ მაგ ბანდიდან. ბევრი ფულები ვიშოვეთ, მაქსიმუმ ეხლა რო არ დაგვეხარჯა ამ მანქანების დატუნინგებაში გამოგვივიდო და ერთი 20 მილიონი რა. რავი, ძალიან კაი იქნებოდა. პროსტა ის ცუდია ბარათი რო დაგვეყარია რა, თორემ. ვაფშე მარათი რო გქონოდა კიდე ხო ძალიან მაგარი იქნებოდა, მაგარ რაღაცებს დავითროდით რა უფრო. ესეც დავატონე ეგეც მეგობრებო, როგორც გითხარით, ყველაზე მაგარი ეს გამოვიდა რა, აი ეს მაგარი გიჟი მანქანაა, ჩემ. მეგობრებო, შემთხვევით კამერა გამომერთო და მოდი გავაგრძელოთ წავ. ხო გითხარით, აქეთ არის მეთქი. რა ვიცი, აქეთ არის რა მაგათი ტერიტორია რა, მოდი აქ დავუტოვებ რა, იმიტომ რომ რა ვიცი, აქეთ მოვყვან რა მანქანებს. წამო ეხლა ამას შევჭრიეთ. მეგობრებო, სამწუხაროდ ის ადგილი ვეღარ გადავიღე, ანუ ის ეპიზოდი ვეღარ გადავიღე, რომ მე მყავდა უკვე მანქანები, იმიტომ რომ რაღაცნაირად კამერა გამიშლა და ვაფშე ვეღარ ვრთავდი. და ეხლა შაერთო და ბოდიში გიხდით, ესეთ რამე აღარ გამიორდება და მოდი ეს ვიდეო მეგობრებო ავიყვანოთ 15 ლაიქზე, ამ ვიდეოდან მოგვემატოს 10 გამომწირი და მომდევნო ვიდეოში ვნახავთ ჩვენ ელის ქასთუმს, სადაც გავაკეთებთ მანქანებს და დაგვხდება გაკეთებინიც.